თქვენ უყურებთ გადაცემას საქმიანი გეზი. სამწუხაროდ ელვისებურის ისწრაფით გავიდა ზაფხული. ზაფხული, რომელზედაც დიდი მედებს ამყარებდნენ როგორც პოლიტიკოსები, ეკონომისტები, სამხედროები, ასევე რიგითი მოქალაქეებიც. ნათქვამია, კაცი იმედი ცხოვრობს და მე მგონი არ შევწდები თუ ვიტყვი, რომ ქართველებს ჯერ არ დაგვიკარგავს ოპტიმიზმის გრძნობა, მაგრამ მოდით მაინც რეალურად შევაფასოთ შექმნილ სიტუაცია, რომლის განვითარება და გაუმჯობესება წარმოადგენს ქართული სახელმწიფოებრიობის გამტკიცების საწინდარს. კატასტროფულად მცირდება სამრეწველო პროდუქციის წარმოების მოცულობა. ეს ციფრი წინა 1993 წელთან შედარებით, ხოლო დედაქალაქში 45% შეადგენს. კვლავ დაძაბულ მძიმე ვითარებაში მიმდინარეობს სამშენებლო კომპლექსის საქმიანობა. ამ დარგის სახელმწიფო ორგანიზაციების უმეტესობა დღემდე არ ფუნქციონირებს. ენერგომატარებლების და ტექნიკის უკმარისობის გამო ფერხდება სამუშაოების დროული ჩატარება სოფლის მეურნეობაში. სამოხმარებლო ბაზარზე ფასებს კატასტროფულად ზრდის პირობებში აუტანელი ხდება მოსახლეობის უმეტესი ნაწილის ცხოვრების პირობები. 1 სექტემბრის მდგომარეობით შრომის უნარიანი მოქალაქის თვიური მინიმალური სამოხმარებლო კალათის ღირებულებამ 114 მილიონი კუპონი შეადგინა, ხოლო 15 იანვრიდან დადგენილი მინიმალური ხელფასი 50,000 კუპონია. პარადოქსულია ისიც, რომ დღეს საქართველოში ერთადერთ კანონიერ საგადამხდელო საშუალებად კუპონია აღიარებული, რეალურად კი მეფობს რუსული მანეთი და ამერიკული დოლარი. ხოლო კუპონი შეიძლება კუთვნილი 300 გრამი პურის შეძენა და ტროლეიბუსით თუ მეტროპოლიტენით მგზავრობა. ასეთია სამწუხაროდ ჩვენი დღევანდელობის არასახარბიელო არასრული სურათი. სპეციალისტთა აზრით, ასეთი თარება გაგრძელდება მანამ, სანამ არ იქნება მიღებული სერიოზული ზომები დაწყებული, მაგრამ ჯერჯერობით უშედეგო რეფორმის გატარებისათვის. ამისათვის აუცილებელია ქვეყანაში აისადგუროს სტაბილურობა, რომლის ნიშნები იმედის მომცემად გაზაფხულის პირველი მერცხლებივით აქა-იქ მაინც შეინიშნება. უაღრესად დიდი მნიშვნელობა ენიჭება რეფორმის საკანონმდებლო ბაზის მოწესრიგებას, რაც უზრუნველყოფს უკანონო სავალუტო ოპერაციების, ქონების დატაცების, შემოსავლების დამალვის შემთხვევების აღმოფხვრას. ეკონომიკის განვითარებაში დიდი ადგილი უკავია ჩვენს უცხოელ პარტნიორებთან კავშირების დამყარებას და ყოფილ მოკავშირე რესპუბლიკებთან ჩვენს ახლო მეზობლებთან კეთილმეგობრული საქმიანი ურთიერთობების აღდგენას. თუ ახლოეს მომავალში ქვეყანაში არ შემოვიდა ინვესტიციები და არ ამუშავდა წარმოება, მაშინ უნდა ვაღიაროთ, რომ ჰუმანიტარული დახმარების იმედზე დიდხანს ვერ გავძლებთ. ამიტომ აუცილებელია გულმოდგინე შრომა და სიმშვიდე, რათა დავძლიოთ კრიზისი და უზრუნველყოთ ჩვენი და მომავალი თაობების ღირსეული ცხოვრება. ღირსეული ცხოვრება კი თავისუფალ ადამიანთა ხვედრია. ვინ იცის, ეგებს სწორედ ჩვენ თაობას უწევს აღადგინოს და მყარი საფუძველი ჩაუყაროს დროის მოთხოვნას. საკუთრივ ყველამ ხარკი გადავიხადოთ იმ თავისუფლებისათვის, რომლისკენაც მივისწრაფით. აუწყოთ ფეხი საქმიან გეზს და გვჯეროდეს, რომ ჩვენს გაგვithენდება ჭეშმარიტად მზიანი დილა. დღევანდელი რთული არაერთგვაროვანი გაურკვეველი სიტუაცია იჩენს თავს ყველა სფეროში. იქნება ეს მრეწველობა თუ სოფლის მეურნეობა, მშენებლობა თუ ენერგეტიკა, კულტურა თუ მეცნიერება. დღევანდელ გადაცემაში გვინდა გესაუბროთ ტრანსპორტზე, კერძოდ საქალაქო ტრანსპორტის პრობლემებზე. ალბათ ისტორიაში ჩაბარდა ის დრო, როდესაც დილის 5 საათიდან ღამის 2 საათამდე ხაზზე მუშაობდნენ ტროლეიბუსები, ავტობუსები, სამარშრუტო ტაქსები. მგზავრობის ღირებულება მერყეობდა 3-დან 20 კაპიკამდე. უნდა ვაღიაროთ ისიც, რომ არც ტაქსი იყო ელიტარული და ხელმიუწვდომელი. თბილისის 6 ტაქსოპარკი იძლეოდა იმის საშუალებას, რომ მწვანე თვალის გაჩერება შეიძლებოდა ყოველ ნაბიჯზე. დიახ, ეს იყო წარსულში. დღეს კი ფაქტიურად უნდა შევქმნათ ტრანსპორტის წითელი წიგნი, რომელშიც იქნებოდა შეტანილი ინფორმაცია ტრანსპორტის ადრინდელ მუშაობაზე, რაოდენობაზე და ფასებზე. ეს ხუმრობაა, მაგრამ რეალურად ქალაქი თანდათან რჩება საზოგადოებრივი ტრანსპორტის გარეშე. სატრანსპორტო კომპანია თბილტრანსის მიერ გადაყვანილი მგზავრების რაოდენობა შემცირდა 56%-ით. ეს აიხსნება არა მარტო ენერგომატარებლების გაძვირებით და მათ მიწოდებაში შექმნილი სირთულეებით, არამედ იმითაც, რომ პარკის დიდი ნაწილი გაიძარცვა, გაიყიდა და განადგურდა. უკანასკნელ დროს რამდენადმე გამოცოცხლდა კომერციულ საწყისებზე მომუშავე საქალაქო ავტოტრანსპორტის საქმიანობა. ეგრეთ წოდებული კომერციული ავტობუსების და სამარშრუტო ტაქსების ღირებულება ბევრს შოკურ მდგომარეობაში აყენებს. რუსულ მანეთებში მითითებული მგზავრობის ღირებულების გადაყვანა ეროვნულ ვალუტაში ერთის მხრივ დაკავშირებულია არითმეტიკულ სიზნელეებთან, კუპონის არასტაბილური კურსის გამო, მეორეს მხრივ მიღებული გადაანგარიშების შედეგი შეიძლება რამოდენიმეჯერ აღემატებოდეს საშუალო თვიურ ხელფასს. ამიტომ აღნიშნულ ვითარებაში საზოგადოების უდიდესი ნაწილი ფეხით დადის, ზოგი ბოლო რუსულ კუპიურებს აძლევს დროის უკუღმართობით გავებულ მძღოლებს, ზოგს კი ეგრეთ წოდებული აპრობირებული კურტღლის მეთოდით უწევს სარგებლობა ეგრეთ წოდებული კომერციული ტრანსპორტით. დღევანდელი საუბარი არ იქნებოდა სრულყოფილი, თუ ჩვენ არ მოусმენდით იმ პიროვნებათა აზრს, რომელთა საქმიანობა უშუალოდ დაკავშირებულია ტრანსპორტთან. ამ მიზნით ჩვენ გავესაუბრეთ არა მარტო აღნიშნული დარგის ხელმძღვანელებს, არამედ იმ ადამიანებსაც, რომლებსაც უწევთ სხვადასხვა სახის საზოგადოებრივ ტრანსპორტზე საჭესთან ჯდომა საქართველოს მოულოდნელობით ახლოს გზებზე.
უკანასკნელი 4 წლის განმავლობაში არც ერთი სახის მოძრავის შემადგენლობა არ მიგვიღია და არც სადარიგო ნაწილი. დღეს რაც მუშაობს მოძრავის შემადგენლობის პარკი, ეს რიცხობრივად არის 5 წლის წინანდელი მოძრავის შემადგენლობის პარკის დაახლოებით 75%. მაგრამ აქედან თქვენ ვიცით რომ ყველა ხაზზე სამუშაოდ ვერ გადის. და თუ ვიმჯერებთ ხაზზე გასული მოძრავის შემადგენლობის მიხედვით, დღეს ხაზზე სამუშაოდ გადის დაახლოებით მე-13 იმ რაოდენობისა, რაც გადიოდა 5 წლის წინ. მაგრამ უნდა ითქვას, რომ ალბათ მოსახლეობისათვის სამწუხაროდ ხაზზე გასული მოძრავის შემადგენლობის უმეტესობა ძირითადად რენტაბელური მარშრუტებია, ეგრეთ წოდებული მოსახლეობისათვის კომერციული მარშრუტები, რაც ბევრი მგზავრისათვის მიუწვდომელია, ხელმიუწვდომელია. ძღოლი, თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ დაწყებული შურუპიდან დამთავრებული სულ ყველაფერამდე ძღოლი ყიდულობს და მით უმეტეს შავ ბაზარზე. ეს ადრე იყო ის დრო, რომ ატეკა გვაძლევდა ნაწილსა და ყველაფერს, მაგრამ დღესდღეობით აღარც ატეკაა და აღარც ნაწილი, მაგრამ დღეს ყველა ძღოლი თავისი და ყიდულობს. პრობლემები კიდე იცოცხლეთ, სავსე გვაქვს და იძულებული ვართ ფასებით ჩვენ დავადოთ ამ ტრანსპორტსა და იძულებული ვართ, რომ რამენაირად ესე იგი გადავიყვანოთ ხალხი. ახლა გადაყვავს ხალხი, ახლა პატივს ავცემთ მოხუცებულებს, დასამალი არ არის, ტოლვილებს. ახლა არის ისეთი ხალხიცა კატეგორიისა, რომელიც რომ საერთოდ პირდაპირ ისე ჩადის, რომ ზიზღის თვალით გვიყურებს. უხეშათაც გვექცევა და თითქოს ვალდებულები ვართ, რომ ჩვენ ისინი გადავიყვანოთ. ერთი ის ვერ მოვაგვარეთ და ვერ გამოაცხადა ვერც ტელევიზიამ, ვერც გაზეთში დაიწერა, რომ ითქვას ერთხელ და სამუდამოდ, რომ ჩვენ ვისი უფლება გვაქვს გადაყვანისა ხალხისა. დაიწეროს გაზეთში, გვაქვს უფლება ამა და ამ კაცის გადაყვანისა, კი ბატონო, გადავიყვანთ მუქთათა და არავინ წინააღმდეგი მაგის არ არის, მაგრამ დღეს მილიციის თანამშრომელი წიგნაკს ვაჩვენებს, ყარაულის თანამშრომელი წიგნაკს ვაჩვენებს, ტოლვილი წიგნაკს ვაჩვენებს, რავი, ერთი სიტყვით თუ რამე წიგნაკი არსებობს, ყველა წიგნაკს ვაჩვენებს და სტუდბილეთიც. კომერციული მარშრუტებზე ყველა პრეტენზიას აცხადებს, რომ გვეკუთვნის უფასოდაო და ეს ასე არ არის კაცო. თუ მგზავრმა ფული არ გადაიხადა და ჩვენ ისე ვერ ვიმუშავებთ. ყველაფერს ვყიდულობთ აბსოლუტურად რავი. დაწყებული საწვავიდან ეს საპოხსაცხეი მასალები და საბურავები და აკუმულატორები და ქვეყანა რამე ჭირდება და ხლა უყურე შინაგან საქმე და სამინისტრო პრეტენზიას აცხადებს უფასო მგზავრობაზე, პროკურატურა და 1000 ამისთან ორგანიზაცია და ყველამ რომ გადაიხადოს აი ეს თანხა რაც ჩვენ დავადეთ ავტობუს 200-300 ტრანსპორტი ქალაქში იმუშავებს, მაგრამ არ იხდის ხალხი ფულს არ იხდის. მასალებს კომერციულზე მიეცა უფლება გზავრობის როგორც გამონაკლისი და თუ ამას სისტემატიური ხასიათი მიიღო, მე მგონი რომ საქმე არ წავა კარგად, იმიტომ რომ იქ მერე კეთდება ეს ლევის საბუთები და რა 1000 მაგისთან რომ მასწავლებელი არ არის და საბუთს აკეთებს რომ მასწავლებელია ვითომ აიგი და ამისთანა ხალხი. აი გინდა ის ავიღოთ მილიცია, გაკეთებული 1000 გვარი საბუთები რომ ვითომ ის არის და მილიციელია, მაგრამ ფაქტიურად ის მილიციელი არ არის. რენტაბელური ტრანსპორტი უნდა იყოს ქალაქში თუ არ უნდა იყოს? უმრავლესობა უჭერს ხარს რომ უნდა იყოს. მე მესმის იმ უმცირესობის, ვინც ამას არ უჭერს ხარს რომ უჭირს, მაგრამ ალბათ მაინც ჯობია რომ სულ არაობას იყოს და ძვირად ღირებული იყოს. ალბათ ეს მიმართულება ხვალდაზე სახალხო მეურნეობის, ეროვნული მეურნეობის სხვა დარგებშიც გამოისახება და მე თუ მომის საშუალება მომეცემა დროის სიმცირის გამო ამას გულისხმობ, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გვყავდნენ სტუმრები ამერიკიდან და მუშაობდით მათთან კრედიტების გამოყოფის საქმეზე, როცა განუმარტეთ, რომ ჩვენთან გზავრის გადაყვანა ჯდება თქვა 40000 კუპონი და ვახტევინეთ ფიქსირებულ მარშრუტებზე 3000 კუპონს, მათ ეს ვერ გაიგეს. განაიმიტომ გაუგებრები იყო. უბრალოდ ესეთი ფორმა არ არსებობს. თუ ჯდება 10 მანეთი, უნდა გადაახტევინო 10 მანეთი. ახლა აქ ვიცით, რომ მეორე მხარე რა არის? არის დაუცველი ფენა, მაგრამ ამაზე ალბათ სახელმწიფო უნდა იფიქროს. ალბათ დღეს რო საუბარია და მე ვფიქრობ, რომ მალე მოხდება ფასების განთავისუფლება, გარკვეულწილად ამ დარგის მუშაობასაც შეუწყობს ხელს და სხვა დარგების მუშაობასაც. მთავარია მოსახლეობას მიეცეს იმის საშუალება, რომ მანი მინიმალური ხელფასით საარსებო მინიმუმი თავისთავად შეუქმნას და ხელფასების მომატებამ გაასწროს თავისუფლების განთავისუფლებას. ძალიან დიდი ჯაფა და დიდი ტვირთი დააწყვეტა ტრანსპორტს. დადიოდა სულ გადატვირთული, დღეს გადატვირთული არის
მოძრაობის შემადგენლობა გამოდიოდა ნაადრევად წყობილებიდან, მაგრამ კოლექტივის მცდელობით და იმ მძღოლების ბრძოლებით და დიდი ძალისხმევით დღეს ელექტროტრანსპორტში ტრამვაი, ტროლეიბუსი ძირითადად შენარჩუნებული არის. აქ ჩვენ რაიმე სერიოზულ შეფერხებას ვერ ხედავთ, არის ერთი პრობლემა და ეს არის დაკავშირებული ქალაქში საკონტაქტო სადენის შემოტანასთან. ეს საკონტაქტო სადენი, რომელთაც დღეს იკვებება ტრამვაი, ტროლეიბუსი და იქიდან ხდება მესტვის დენის მიწოდება, არის მოძველებული, ვერავითარ ნორმას ეს ვეღარ უძლებს და გადაუდებელ ამოცანად მიგვაჩნია, რომ როგორმე მავთული ჩვენ შემოვიტანოთ. დეპოს აი პოტენციალურად მუშაობის პროცენტი მოძრავის შემოდგმებისას მნიშვნელოვნად შემცირდა. შემცირდა რატომ? 125 მძღოლიდან დღეს დეპოში დარჩა 23 მძღოლი. პრაქტიკულად მძღოლებმა დატოვეს დეპო. რატომ? ალბათ ეგ უკვე მოგეხსენებათ, რომ ყველა ოჯახი აქვს არჩენი და 1000 კუპონი, რომელიც დღეს გზავრობა ღირს, ალბათ მოგეხსენებათ რა არის 1000 კუპონი დღეს თითქმის არაფერი არ არის. მისი ხელფასი შეადგენს 300-400 კუპონს. დილიდან საღამომდე მძღოლმა უნდა იმუშაოს, როგორი დაძაბულად, რამდენი გზა უნდა გადაიყონოს, რამდენი ნერვიულობა ხდება და ამ პირობებზე მძღოლი დღეს ვერ იმუშავებს. დღეს ელექტროტრანსპორტს გადაარჩენს მხოლოდ ყურადღება. არა და ელექტროტრანსპორტი ყველას მოეხსენება, რომ ეს არის ყველაზე დიდი მომავლის ტრანსპორტი. სუფთა, ეკოლოგიური და მგზავრებისათვის მოხერხებული. ძალიან ცუდი პრობლემები გვაქვს გადასაწყვეტი, იმიტომ რომ არაფერი აღარ გვეპოვება ჩვენ ვერ მართავთ მანქანებს დროზე ვერ გადის, ვერ ემსახურება გზავრებს, ვერ გადავყავს, იმიტომ რომ ბუჭდება მანქანები, ნაწილები არ გვაქვს. გინდა ნაწილები იყოს ისეთი 1000 კუპონი და 500-ზე ჯამაგირზე არც ერთი მძღოლი აღარ იმუშავებს, იმიტომ რომ ახალგაზრდა მძღოლები სულ წავიდნენ სავაჭროდ ბაზრებზე და მე იმდენი საშუალება არ მქონდა, იმდენი ამხელა წლოვნების სტაჟით მამაკაცი გავსულიყო ბაზრზე და მემუშავე. მე როგორმე ასეთი პირობებში მუშაობდა. მე ველოდები, რა ვიცი, იქნებ გამოსწორდეს მეტი ველოდები, იმედით ცხოვრობს ადამიანი და გამოსწრებას უცხერია ახლა მე. დღეს რესპუბლიკაში თუ შეიძლება 1000 კუპონად რა მე მესმის. ყველაზე მეტი დღეს ყველას უჭირს და განსაკუთრებით გზავს. მაგრამ აბა ამ ტროლეიბუსით 1000 კუპონით გზავრობა ცოტა რთული არის. მაშინ როცა 5500 კუპონი 1 კილოვატ-საათი ღირდა და ეხლა ანუ ბოლოს ვერ გეტყვით რამდენი არის, მაგრამ მნიშვნელოვნად მომატებული არის ელექტროენერგია მოგეხსენებათ. თუ ეხლა დამოუკიდებელი ყველა საწარმოები დამოუკიდებლად უნდა გავიდეთ. მარტო ელექტროენერგიას ხელფას ვერ გავცეთ, მარტო იმ 1000 კუპონით. და უპირველესად თუ მძღოლი არ იქნა, თუ მძღოლს არ შეექმნა პირობები და თუ მძღოლი არ დაინტერესდა, არ დაუბრუნდა ტროლეიბუსს, ელექტროტრანსპორტი ალბათ ძალიან ცუდად იქნება ელექტროტრანსპორტის საქმე სამწუხაროდ. თუ ფასების განთავისუფლება მოხდა, ალბათ სათანადოდ გაიზრდება ხელფასების და ისე როგორც ყველა მძღოლიც ალბათ წელგამართული იქნება და თავისი პროფესიით დაინტერესდება და თავის ამას უფრო გულიანად მიხედავს. თქვენ თუ ატყობთ, უკვე ახლობით თვეზე მეტია ქალაქში რამოდენიმე ტაქსი გამოჩნდა. მუშაობს კერძო ფირმები, მუშაობს ჩვენი ფირმაც, მაგრამ ბევრ ადგილზე თქვენ შეხვდებით, რომ ტაქსი დგას, გზავრი არ ყავს, იმიტომ რომ კილომეტრზე დაახლოებით 400-450 მანეთი არის გადასახდელი. საშუალო ზიდის მანძილი ქალაქ თბილისში 7 კილომეტრი არის, 7-ჯერ 400 ეს არის დაახლოებით 2800. იქ ემატება ჩასხდომის და მე პატიმოყვარეობა ქართველი კაცი რომ უნდა აჩუქოს იმ მძღოლს ეს ყველაფერი დაახლოებით ერთი ჩასხდომა მანქანაში 5000 მანეთი ჯდება. ამის საშუალება ბევრს არ გააჩნია. ესე რომ გაარწმუნებთ ტაქსის პრობლემა თბილისში არ იქნება. მოსახლეობა დღეს თქვა არ იცის რომ ტრანსპორტი იქნება გაჩერებაზე. გამოსულია გაჩერებაზე და ელოდება ტრანსპორტს. ზათასნაირი აზრი უტრიალებს თავში. იწყება ლანძღვა, ჩვენი მთავრობის იმ მოქალაქემ, რომ იცოდეს რომ ავტობუსი იქ არ მივა, მისთვის უმჯობესია. ხო ძნელია უთხრა რომ არ იქნება ავტობუსი, მაგრამ მაინ ჯობია უთხრა არ იქნება, ვიდრე ის მოქალაქე ერგელოდოს. ძვირფასო ტელემაყურებლებო, თქვენ გქონდეთ საშუალება თავად დარწმუნებულიყავით იმაში, რომ საქმიანი გეზი თავის გადაცემებში ცდილობს გაგაცნოთ საქართველოში ახლად ფეხადგმული ბიზნესის სხვადასხვა სფეროები. დღევანდელ გადაცემაში გვინდა გესაუბროთ ფირმებზე, რომელთა საქმიანობა დაკავშირებულია სავაჭრო-სამრეწველო ოპერაციებთან. ამასთან ისინი იღებენ მოსახლეობისაგან სესხებს ანაბრების სახით. სამწუხაროდ ხშირია გაკოტრების და გაქცევის შემთხვევები. მაღალი პროცენტების უკან იმალება თაღლითობა და პროვოკაცია. ამიტომ უნდა შეიქმნას ისეთი სამართალდამცავი ბაზა, რომელიც გადაუკეთავს გზას მოსახლეობის მასიურ მოტყუებას.
ამასთან მწვანე შუქი უნდა აერთოს ისეთ ფირმებს და კომპანიებს, რომლებიც მისცემენ მიანაბრეებს რეალურ გარანტიებს, მოუტანენ სახელმწიფო ხაზინას მოგებას და არ შეუქმნიან სირთულეებს სამართალდამცავ ორგანოებს. ეს გახლავთ ფირმა ორიგინალი, რომელიც რეალურად მუშაობს ამ მიმართულებით და თავის მიანაბრეებს აძლევს საკმაოდ სერიოზულ გარანტიებს. ფირმა ორიგინალს აქვს წარმომადგენლობა ქალაქ თბილისში, ანაგის ქუჩის 7 ნომერში შრომის სასახლის შენობაში, ხოლო სამეურნეო ობიექტები ძირითადად განლაგებულია თეთრიწყაროს რაიონის სოფელ ასურეთში, სადაც გაემგზავრა საქმიანი გესის შემოქმედებითი ჯგუფი. შეხვედრა ფირმა ორიგინალის დირექტორთან ბატონ ნუგზარ ჭელიძესთან მეტად სასიამოვნო და იმედიანი გვენიშნა. ალბათ ასეთი ადამიანები საქმისადმი ერთგულნი და თავდადებულნი თუ გადაარჩენენ დღეს საქართველოს. ჩვენ თავიდან დავიწყეთ ისე სოფლის მეურნეობით, ძირითადი რაც ჩვენ გვინდა და გავიკეთებენ მე ამის ესეთი კური მხარე აგვეწყო კულტურის დასვენების სპორტული განსხვავების კერების განვითარება სოფელ ასურეთში, მაგრამ ეს სოფლის მეურნეობა წარმოადგენდა ძლავრ ბაზას. თავისთავად ცხადია, ჯერ პირველ რიგში გვაქვს საკვები პროდუქტების წარმოება და შემდეგ ეს ყველაფერი გაკეთება ამის უგრო ზედნაშენი, აი ამ კულტურის დასვენების და სპორტული განსხვავების კომპლექსის მშენებლობა. ჩვენ ამჟამად აღნიშნულ განმავლობაში გავუშვით ისეთ დარგები, როგორიცაა მეცხოველეობა, მეღორეობა, მეცხვარეობა, მემინდვრეობას ვეწევით. შემდეგ შენდება ორი კომპლექსი, ქამასოკოს კომპლექსი 200 ტონაზე და მეფრინველების კომპლექსი 26,000 ფრთაზე. დღევანდელ დღეს ჩვენი ეს კომპლექსები, რაც ჩამოთვალეს დარგები, მთლიანად არ არის დატვირთული, არის ნაწილობრივ. თუ მაგალითად უნდა იყოს 200 სულამდე სულფოხოსანი პირუტყვი, 100-ზე ცოტა მეტია, სამჯოგათაა გაყოფილი, ნაწილი მთაშია, ნაწილი აქაა. მაგრამ გეგმაში, უახლოეს გეგმაში გვაქვს შევსება მეწველი ფურებით და მაკედიკეულებით. წლის ბოლომდე ჩვენ უკვე 200 სულზე მეტი ალბათ გვეყოლება თავის ნამატიანად ეს საქონელი. მეღორეობის კომპლექსი, ეს მინი კომპლექსი წარმოადგენს 1000 სულზეა. დღევანდელ დღეს სადაც 250 სულამდე ყავს. წლის ბოლოს ალბათ მივა თავის, ალბათ კი არა, მივა თავის დონეზე, თავის სიმძლავრეს. მეცხვარეობა 1100 სულია, მაგრამ ჩვენი ბაზები საზაფხულო საძოვრისა და ზამთრის ახლა რაც გვაქვს გეგმაში, დაახლოებით ძირითადი ჯოგი უნდა მივიდეს 2400 სულამდე სარემონტო ჯოგით, კიდევ დამატებით 600 3000 სული. სულ თავის ნამატიანად ალბათ 5-6000 სულზე გავა ეს საზღვარი ჩვენ ამის ნებას გვაძლევს. შემდეგ ამ შენებარე კომპლექსებში დღეს თითქმის გაჩერებულია, თანხაა ჩადებული და გაყინული ამ კომპლექსების შენებლობაზე. აი რის ამოქმედებაც ჯერ დღეს ჩვენ ძალიან გვინდა რომ ეს თანხები, გაყინული თანხები როგორმე ამოქმედოთ. ამასთან ერთად ძირითადი საშუალებებიდან ჩვენ თითქმის ყველაფერი გვაქვს იმისათვის რომ სოფლის მეურნეობა იყოს მაღალ დონეზე ჩვენს წარმოებაში. ეს ტექნიკა, მექანიზაცია, ტრანსპორტი, სხვა დამხმარე საშუალებები. შენბანაგებებიდან სასოწყო მეურნეობა ჩვენ მართალია ჯერ არ ყოფნის, მაგრამ მშენებლობა მიდის ისეთი რომ ალბათ წელსვე გვექნება ჩვენ საკმაოდ რაოდენობის საცავები თავის პარტებით, რაც საშუალებას მოგცემს აღარ გთხოვთ არც ერთ მეურნეობას ჩვენი მარცვლეულის ან რაიმე შენახვა. კარტოფილის შესანახი ბუნკერი 300 ტონაზე თითქმის დამთავრებულია. ჩვენ გვინდა მოვიზიდოთ მოსახლეობიდან თანხები, აი ეს ორი კომპლექსი რო ვახსენე. ამისათვის ჩვენ საკმაოდ საგარანტიო ფასეულობები გაგვაჩინია ტექნიკის, მექანიზაციის, ძირითადი ჯოგების სახით. და ეს მოსაზრილი თანხების ჯამი, რომელიც აბსოლუტურად შემოსაზრულია, რამდენიმეჯერ ნალებია იმ თანხაზე, რაც შეადგენს ეს მთლიანი მატერიალური ღირებულება. ეს გარანტიის სახით, თუ ასეთი რამ შედგა. ფაქტიურად თითო კომპლექსი ცალსად დღესაც გვაქვს ჩვენ დარგები, არა, რასაც ჩვენ ვაწარმოებთ, გადასწონის იმ ყველაფერს, რაც აქამდე იყო. ისე რომ მოგებული რჩევა ორივე მხარე. ამასთან ერთად სხვა იმედებიც გვაქვს. აი აქ მაგიდაზე მიდევს მე ფირმა ორიგინალის საქმიანობის მოკლე დახასიათება. ეს არის საზღვარგარეთთან ეკონომიკური ურთიერთობების კომისიისაგან. თვითონ დაინტერესდნენ სხვათა შორის ეს ზემოდან იყო ინიციატივა, რომ ჩვენს ფირმაზე გაცემულიყო ის ამერიკული დახმარება. თუ ეს დაემატა ყველაფერს, მაშინ როგორც იტყვიან, მთელი 200%-ით უკვე შესრულდება ის გეგმები, რაც გვქონდა, იმიტომ რომ მაგასთან ერთად ჩვენ კიდე იმდენ რამევას გადაწყვეტილი დაწყებული სადაცვლის პლანტაციით მოგესწრებთ ალბათ ასპარაგუს, ლათინური დასახელება. 2 ჰექტარი სადაცვლის პლანტაცია გვინდა გავუშვათ. დაახლოებით ეს იქნება 4-დან 6 ტონამდე სადაცვული წელიწადში, ალბათ ეს დაიბეჭდება, დაკონსერვდება და სეზონის განმავლობაში იქნება და იქნება სპეციალური სასადილოები, სადაც დაეწერება სადაცვული. ეს არის მოკლედ დახასიათება, მე ვფიქრობ, ჩვენი ფირმა ორიგინალს. ის გასათვალისწინებელია, რომ ჩვენი კოლექტივი
შეიძლება ითქვას, კოჭი წდებოდა, დუღაბდებოდა ესეთი მაღალფარდოვანი სიტყვებით წლების მანძილზე. აქაც რა თქმა უნდა ჩვენი ესე იგი ადამიანური სელექცია მიმდინარეობდა, იცით ახლა რომ ჩვენ მიჩვეულ ვართ და სხვანაირ შრომას, თავის იტერით და სტრუქტურები ჩამოყალიბებულია. ვიცით რომელ ადგილზე რამდენი კაცი უნდა იყოს, შეიძლება დარწმუნებით არ ვიცოდეთ, ეს კიდევ სწავლობთ ჩვენ, სწავლას იბერემდეო, მაგრამ კოლექტივი ჩამოყალიბდა 70 კაცამდე მუშაობს დღეს ჩვენთან კოლექტივში, სხვათა შორის ძალზე საკმაოდ კარგი გამომუშავებით, 40-50000 რუსულ მანეთს წარმოადგენს საშუალო გამომუშავება დღეს. რა თქმა უნდა, ფინანსისტებმა არ იფიქრონ ახლა რომ რუსულ მანეთებს ჩვენ პირდაპირ წერ დავაძლევთ, ეს არ შეიძლება. უბრალოდ ჩვენ კუპონებს ვწერთ, მაგრამ კოლექტივის თხოვნით რახან სოფელში ვარ ჩვენ ორგანიზაციული წესით მანქანას გამოყობს, მიდის ეს ბიჟაზე მანქანა, გადაწყვეტს რუსულ ფულზე და რუსული ფული რჩება. ზუსტად ამდენი რჩება ხელზე, აი რასაც ვამბობ, საშუალო გამომუშავება. ინტერესის რა თქმა უნდა დიდია და ყოველ კვარტალურად შეიძლება ითქვას ჩვენთან ხელფასი იმატებს. იმის მიხედვით როგორ მიდის საქმეები ასე ვთქვათ ჩვენს წარმოებაში. მე თუ დღეს ვინმე შემეგითხრა თუ რამდენი შეიძლება ადამიანს კონდეს გამომუშავებით, ჩემი აზრით კი არა, ჩემი დარწმუნებით, არა უმცირეს 100.000 რუსული მანეთისა. რო კაცმა თქვას ხელფასი, ჩვენთან მაგალითად ყველაზე პატარა გამომუშავება აქვს მეველეს, რომელიც 22.000 რუსულ მანეთს იღებს. ამ გამომუშავების მხრივ. 100.000 ის არის აბსოლუტური მინიმუმი. და შემდეგ იმის ზევით ვისა ეკუთვნის და ასე შემდეგ. შრომის განაწილება სხვადასხვა ჩვენთან საინტერესოა. ძირითად განაკვეთთან ერთად, განაკვეთის შემდეგ 50% აქვს პრემია თუ ყველაფერი ის ამას იღებს და შემდეგ კატეგორიების მიხედვით მოდის. იმის მიხედვით თუ დიფერენციალურად შრომის მიხედვით ვინ რას წარმოადგენს აი ამ წარმოებისთვის. პირველი კატეგორია კიდევ 30% ერიცხება, მეორე კატეგორია 15%, მესამე კატეგორია 5%. და სხვადასხვა არც არის 5%-იან ჩვენ ყავს ძალიან ცოტა ეს გამოსასწრებადით ვისაც ვიღებთ ისინი. თორე 5% მესამე კატეგორიაზე რო იდეს წლების განმავლობით კაცი არ შეიძლება ყველაზე დაბალი არ არსებობს. ანუ და ის თავისით წავიდეს, ან კიდევ და ჩვენ თხოვოთ რომ წავიდეს, იმიტომ ვერ გამდენი ხნის განმავლობაში არ შეიძლება რომ კატეგორია არ აიმაღლოს და არ იყოს მნიშვნელოვანი დაუშვათ ისე რომ საშუალო მაინც ითვლებოდეს კოლექტივისთვისაც და წარმოებისთვისაც. ეს როდესაც ჩვენ საუბრობთ თანამედროვე ტექნოლოგიის ათვისებაზე, საბანკო სისტემის განვითარებაზე და ტელეკომუნიკაციების საერთაშორისო ქსელში ჩართვაზე, ამ ყველაფრის განხორციელება წარმოუდგენელია ძლავრი ტექნიკური ბაზის გარეშე. ხოლო თანამედროვე ტექნიკაში ერთ-ერთი უმთავრესი ადგილი უკავია კომპიუტერებს. ითვლება, რომ კომპიუტერების ეპოქა იწყება 40-ზე მეტი წლის წინათ. მაშინდელი ელექტრონულ გამოხლითი მანქანები გამოირჩეოდა უზარმაზარი ზომებით და მექანიკური ნაწილების დიდი რაოდენობით. თანამედროვე თვალსაზრისით მეტად არასაიმედონი იყვნენ და ნაკლებად მოგვაგონებდნენ პერსონალური კომპიუტერების გლუვ პლასმასის ყუთებს. ხანგრძლივი დროის განმავლობაში ეს ტექნიკა საზოგადოებისაგან დაფარული იყო გამოთვლითი ცენტრების კედლებში. 1985 წელს ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის განათლების სამინისტრომ შემოიღო ახალი საგანი ინფორმატიკისა და გამოთვლითი ტექნიკის საფუძვლები. მაგრამ სპეციალისტების და ტექნიკის მწვავე დეფიციტის გამო მის შესაბამის დონეზე შესწავლა შეუძლებელია. კვალიფიციური პროგრამისტი არ ჩერდება სკოლაში დაბალი ანაზღაურების გამო, ხოლო სკოლის შენობის დაუცველობამ განაპირობა ტექნიკის გაძარცვა და განადგურება. აღნიშნულ სასახარბიელო ვითარებაში თბილისში ინფორმატიკის შესწავლის ერთ-ერთ ოაზისად რჩება განათლების სამინისტროს თბილისის ინფორმატიკის სასწავლო მეთოდური ცენტრი, რომლის თანამშრომლები გამოირჩევიან მაღალი პროფესიონალიზმით, საქმისადმი თავდადებით, ბავშვებისადმი სიყვარულით. ალბათ ამან განაპირობა ის, რომ ცენტრში არ ჩაშლილა სასწავლო პროცესი და ახალ სასწავლო წელსაც აქ შეხვდნენ მეტად საინტერესო სიახლეებით. ცენტრი უკვე 5 წელია რაც არსებობს. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში მისი ძირითადი ფუნქცია უცვლელი რჩება. ეს არის მოსწავლე ახალგაზრდობაში კომპიუტერული განათლების შეტანა. საამისოდ, ყოველი სასწავლო წლის დასაწყისში ყალიბდება ინფორმატიკის საფუძვლების შემსწავლელი ჯგუფები, რომელშიც საშუალოდ ყოველწლიურად გაერთიანებულია 130 ბავშვი. ეს ჯგუფები დიფერენცირებულია მოსწავლეთა ასაკისა და სასწავლო პროგრამების მიხედვით. ხა მოგეხსენებათ, ნებისმიერ სასწავლო პროცესს სჭირდება მისი უზრუნველყოფა და მით უმეტეს ისეთ საგანს როგორც არის ინფორმატიკის საფუძვლები სჭირდება მეთოდური და პროგრამული უზრუნველყოფები. და ამისათვის ჩვენივე ცენტრში, ჩვენივე ინფორმატიკის სასწავლო მეთოდურ ცენტრში, გარდა უშუალოდ სასწავლო პროცესისა, მუშავდება მისი შესაბამისი მეთოდური და პროგრამული უზრუნველყოფები. მოსწავლებს ვიღებთ შემდეგ ჯგუფებში, დაწყებით ჯგუფებში და პროგრამირების ჯგუფებში. დაწყებით ჯგუფებში ვიღებთ მე-6-ე, მე-7-ე კლასის მოსწავლეებს. პროგრამირების ჯგუფებში კი მე-8-ე, მე-9-ე კლასის მოსწავლეებს. მოსწავლეები სკოლაში შეირჩევა კონკურსის წესით.
ისინი გაივლიან გასაუბრებას მათემატიკაში, სადაც მათ მოეთხოვებათ საშუალო სკოლის პროგრამით გათვალისწინებული მასალა და ტესტირებას. ტესტის დამუშავებისას ჩვენ მოწვეული გვყავდა ფსიქოლოგი და მისი უშუალო ჩარევით მოხდა რეალიზება კომპიუტერზე, ასე რომ ტესტირებას მოსწავლეები გაივლიან კომპიუტერზე. სწავლა ჩვენთან კომპიუტერულ სკოლაში იწარმოებს საშუალო სკოლის პარალელურად დღის მეორე ნახევარში. საბუთების მიღება უკვე დაწყებულია და გაგრძელდება 16 სექტემბრამდე. ტესტირება და მისაღები გამოცდები იწარმოებს 19-დან 22 სექტემბრის ჩათვლით. სწავლა დაიწყება 26 სექტემბერს. ყველა სფერო და განათლება ისევე როგორც ყველა სფერო არ შეიძლება იყოს უფასო. და ალბათ გასაგებია, რომ ესეთი ორგანიზაცია როგორც თბილისის ინფორმატიკის ცენტრია, რომელიც აგრეთვე მომსახურებას უწევს კომპიუტერულ სკოლას, აქვს ასეთ ორგანიზაციას უამრავი ხარჯები, დაწყებული შენობის არენდიდან დამთავრებული უბრალოდ ცარცით. და ცნობილი მიზეზების გამო განათლების სამინისტრო თავისუფლად დაქვემდებარებულ ორგანიზაციებს ხელფასის გარდა სხვა ხარჯებით ვერ უზრუნველყოფს. ცნობილია ეს და ამ ხარვეზის აღმოფხვრას ჩვენ ვცდილობთ ძირძერობით ესეთი ორი გზა. ერთი ეს არის, რომ უკვე რამოდენიმე წელია ჩვენს ცენტრში მიმდინარეობს კომპიუტერის შემსწავლელი ფასიანი ჯგუფების კომპიუტერის შესწავლილი ფასიანი ჯგუფები არსებობს. და აი ამ ანგარიშზე მოხვედრილი ამ თანხით ჩვენ ვცდილობთ გარკვეული ხარჯების ნაწილობრივ დაფარვას და გვეხმარება ამაში. მაგრამ უბედურება რაშია, იცით, რომ აი ეს ფასიანი სწავლება, რომელიც ასეთ ხარჯების დაფარვაში გვეხმარება, ეს ფასიანი სწავლება მუდმივად მიმდინარეობს, აი არ შეიძლება პირობებში, შეიძლება ესე ვთქვათ რა. იმის მაგივრად, რომ ეს სწავლება იყოს წახალისებული ყველა მხრიდან. მეორე გზა შეიძლება ითქვას უფრო ახალია და ნაკლებად წარმატებული. ეს არის სპონსორების მოძებნა, რომლებიც ფინანსურ და მატერიალურ დახმარებას გაუწევს ჩემის აზრით მომავალი თაობისათვის ამ მეტად სჭირო საქმეს. და მე შემიძლია ერთიც დავამატოთ, რომ იქნება ეს კერძო სტრუქტურა, თუ იქნება ეს სახელმწიფო სტრუქტურა, რომლებიც ამ საქმისათვის მატერიალურ ფინანსურ დახმარებას გაგვიწევენ, ეს ქმედება მათ ბუმერანგივით უკან მიუბრუნდებათ. რამე თუ ჩვენს მიერ აღზრდილი პროფესიონალები დღეს თუ ხვალ მათ უკვე თავიანთ საქმიანობაში აუცილებლად დასჭირდებათ და გამოადგებათ. ჩვენი დღევანდელი გამოშვება დასასრულს მიუახლოვდა. ჩვენ შევეხეთ მეტად საინტერესო და მნიშვნელოვან თემებს, რომლებზედაც გავაგრძელებს მსჯელობას ჩვენს შემდგომ გადაცემებში. ახალ კი სარგებლობ შემთხვევით და საქმიანი გეზის შემოქმედებითი ჯგუფის სახელით ულოცავ საქართველოს ახალგაზრდობას ახალი სასწავლო წლის დაწყებას. და თუ ჩვენს წინა გადაცემაში გამოვთქვით სურვილი, რომ ჩვენთან ერთად საქმიანი გეზით ევლოთ საქართველოს ბიზნესმენებს, დღეს თამამად შეგვიძლია დავუმატოთ ველი თანამშრომლობისათვის საქმიან ახალგაზრდობას. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.